ჩვენ თითქმის მთელი ზაფხული გავატარეთ შეკრებებში, შეყავდა ჩვენ კორეელებს და სრუტეთა შემოდგენობა ჩამოყვანდა, რომელმაც 95 წლის განმავლობაში საქართველოს ნაკრები მოამზადა ძალიან სერიოზულად, ასევე ჰქონდა თურქეთის ნაკრებთან ამხანაგური შეკრებები გამართული. მე მინდა აღვნიშნოთ, თურქეთის ნაკრები ევროპაში ძალიან სერიოზულად გამოდიან, ყავთ ევროპის ჩემპიონები, ყავთ მსოფლიო ჩემპიონები, ყავთ ოლიმპიური ჩემპიონები, ასე რომ ეს ქვეყნებთან ჩვენი ურთიერთობა არის ძალიან შედეგია. Და ამ დაუღალავმა შრომამ, ამ უშაურმა შრომამ გამოიღო ზუსტად ის შედეგი, რომ დღეს ჩვენ ესეთი დონის და ესეთი შედეგიანი სპორტსმენები ყავს უკვე. ჯ-კლასის ტურნირი, რომელზეც ახლა ჩვენი ბიჭები იმყოფებოდნენ, სერბეთში იმართებოდა, სადაც 1200 მონაწილე გამოდიოდა, 38-მდე ქვეყანა აღებოდა მონაწილეობას, სადაც იყვნენ ოლიმპიური ჩემპიონები, სადაც იყვნენ ევროპის ჩემპიონები, სადაც იყვნენ მსოფლიო ჩემპიონები. ასეთ ტურნირში შედეგის ჩვენება და ჩემპიონობის გახდომა მითუმეტეს, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა რა ჩვენი ტაიკვანდოს ისტორიაში და მე ძალიან მომყოფ ამით ამ შედეგით და ვიმედოვნებთ, რომ ამ ბიჭებისგან, რომლებმაც ეს შედეგები აჩვენეს და ჩვენ ყავს კიდე რამოდენიმე ესეთი სპორტსმენები, რომლებიდანაც ძალიან დიდ შედეგს ულოდებენ სულ მალე, ესენი კიდე მრავალ შედეგს მიაღწევენ და მრავალჯერ ასახელებენ ჩვენ ქვეყანას. Da, vă mulțumim pentru sumă licențiaz avigă. Ese vor ratingis, ratingul își ajunge brico, sădat olimpiul licențiabil tamaște buda, da culibi îi cere buda olimpiul licențiaz a repaș. Să contul culei ortabzola ico, na momiția mea cu tipul ortabzola își gama toa, că dane o ori rusetii să nu mă digne elida, ori care a gătava marțe, a gafte campioni, da monoși vom îndoane bro, proditonul de gaui marțe, da vasa celip să cartelus. Are șanse ro, poate olimpiul tamașebze licențiabil mai tot, nu am de კი ჩვენ მივდივართ წინ, უფრო ვაკეთებ შედეგებს ასე ვთქვათ და მე დიდი იმედი მაქვს რომ ოლიმპიურ როგორც არის ესეთი ოლიმპიური თამაშები აუცილებლად შედეგს დავდებთ ასე ვთქვათ და ლიცენზიასაც ავიღებთ.